თქვენთვის რა სულ რა მნიშვნელობის მქონეა ის, რომ დღეს უვიზო მიმოსვლა გვაქვს ჩვენ ევროკავშირის ქვეყნებთან? ახლა უვიზო მიმოსვლა ძალიან რო კარგია ყველა ამისის, ხო? ახლა სად ვიზა, მერე რეფორმები, სანქციები, მერე ძალიან ბევრი რაღაცები იცლება ეხლა და რა ვის წყალი ღირს აქ 5 ლარი და ევროპაში 20 ცენტი სირცხვილია, პროსტა ქართველები ვართ და ესე არ უნდა იყოს. არა ის რომ სომხეთმა შეიძლება უნდა ყველამ და არა მარტო მათ უნდა. ის რომ სომხეთმა შეიძლება ჩაანაცვლოს საქართველო, ამაზე რას ფიქრობთ? ანუ კავკასია. სომხეთმა რომ საქართველო ჩაანაცვლოს, ვერ ჩაანაცვლებს. რატო? ავდგებით ყველაფერზე. ძალიან ცუდ დღეში ჩავარდებით და ვეღარ წავალ საზღვარგარეთ და ჩავიკეთებთ. ანუ დამოკიდებული ხართ ევროპის ქვეყნებზე? ძალიან. თქვენ როგორ ხართ მაგალითად დამოკიდებული? მე როგორ ვარ და მე თვითონ პირადად ემიგრაციაში დავდივარ და ემიგრანტი. შვილებიც ემიგრანტები მყავს და ძალიან დიდად აისახება ჩემზე და ღმერთს ვთხოვ, რომ არ დაუშვას ის შეცდომა არ დაუშვათ, რომ ღმერთმა უნდა ქართულად ჩაიკეთოს ევროპა. რა უნდა გავაკეთოთ ეხლა ჩვენ, რომ ყველამ ერთიანად უნდა დავდგეთ და ერთ გუნდად შევიდგათ ამისთვის.